ხარება დღეს ქვეყანაში გიგა ბოკერიასთან ევროპული საქართველოს ლიდერთან ვიწყებთ საუბარს. მოგესალმებით ბატონ გიგა. ძალიან საინტერესოა დღეს ამ შეხვედრის დაგეგმვა თავად და ეს მოლაპარაკება, რა იყო მიზანი ამ ყველაფრის და შეხვედრის დასრულების შემდეგ თქვენ და სხვები საუბრობდნენ იმაზე, რომ ელოდებით ახლა რეაქციას ევროკავშირისგან იმაზე, რასაც აკეთებს ქართული ოცნება. რა არის მოლოდინი ამ ეტაპზე? მოლოდინი რა ამოცანა? ჩვენ ძალიან ძიმე ვითარება გვაქვს ჩვენი ქვეყნის უახლეს ისტორიაში, ალბათ ერთ-ერთი ურთულესი ისტორიული ამოცანა ჩვენი, რომ დაუბრუნდეთ თავის ყოველ სამყაროს ნაწილად ევროკავშირში, ევროატლანტიკურ სივრცეში, ევროპაში, რომ ფართოდ რო ვთქვათ ამ ცივილიზაციაში, სადაც ადამიანის უფლებებია და ცვლილებაც ყოველს აქვს შანსი, რომ ბედნიერებისკენ ისწრაფვოდეს, ამის შესაძლებლობა ეს არის ამის ფასია და ამ პროცესში, როდესაც ჩვენ გვაქვს პირველი კონკრეტული ბუნებრივი რეაქცია თავის ყოველ სამყაროში იზოლაციის ივანიშვილის რეჟიმის და ამის პირველი ნიშანია, როცა ყველაზე ახლო სტრატეგიულ პარტნიორებთან დაგეგმილი ვიზიტი ჩაიშლება პრემიერ-მინისტრის. ამიტომ ეს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ჩვენ კონდეს კომუნიკაცია დემოკრატიულ ოპოზიციას ჩვენ მთავარ პარტნიორებთან. და ამოცანა არის, რომ ჩვენ ორმხრივი წნეხით, პირველ რიგში ჩვენი მოქალაქეების წნეხით ქვეყნის შიგნით, რომელიც უნდა გამოვლინდეს არჩევნების შედეგებში, რომელიც ოქტომბერში იქნება, და ამასთან ერთად ამ ნებაზე დაყრდნობით და არა რაიმე ჩარევით ჩვენ ჟირა საქმეებში, ამ დემოკრატიულ ნების მხარდაჭერით, საერთაშორისო წნეხით, ნაკლები ზიანით გავისტუმრობ მშვიდობიანად ივანიშვილის რეჟიმი. ეს არის ამოცანა და ბუნებრივია ჩვენ ყველა სხვების ნაცვლად ვერ ვისაუბრებ, არც ევროკავშირის ნაცვლად ვერ ვისაუბრებ, მე ან უკვე ხოლმე რაც მოყოლა რომ იმათმა ეს თქვეს, რის თქმასაც საჭიროდ ჩართულია ჩვენი პარტნიორები თვითონ იყვნენ საჯაროდ და ნათქვამი აქვს საჯაროდ, მაგრამ ეს შეხედვა ეძღვნებოდა მთელ სპექტს ამ საკითხების. რას ხედავ ყველაზე დიდ საკითხებს ჩვენ ევროპული საქართველო, ჩვენი გუნდი და ბუნებრივია რა გეგმები გვაქვს და დასამალია როგორ თქვი, რა შეამცირებს რისკებს. ვიმეორებ, ამ რისკებს შეამცირებს ჩვენი მოქალაქეების და საზოგადოების აქტიურობა ამ არჩევნებზე და თუ საჭირო გახდა სამოქალაქო მშვიდობიანი პროტესტით და ამაზე დაყრდნობით ჩვენი პარტნიორების ევროკავშირის მათ შორის რეაგირება და წნეხი რეჟიმზე, თუ ის გააგრძელებს და ამის ნიშნები არის ძალადობით მოქმედებას და ჩვენი ხალხის ნების. ბატონ გიგა, მაინც უნდა გითხოთ, აი წნეხს რო ახსენებთ, ამბობთ რომ ევროკავშირი თვითონ გააკეთებს განმარტებას, მაგრამ როგორი უნდა იყოს ეს წნეხი? ჩვენ ვკითხულობთ ამას, იმიტომ რომ ქართული ოცნების ქმედებებს საზღვარი არ აქვს და ისინი არ ჩერდებიან, ხო, უკან და უკან რაღაცა ელვისებური სისწრაფით მიდის ქვეყანა და სახელმწიფო დეპარტამენტის განცხადების შემდეგ საშიში ქვეყნების სიებში რო ვართ და რატომ ვართ, როცა აღწერენ უკვე უკიდურესად შეშფოთული кошмарია ფაქტობრივად ქვეყანაში და ამიტომ ინტერესებს რა ბერკეტები შეიძლება გამოიყენოს ევროკავშირმა რომ გააჩეროს ეს ვიდეო. რა როგორც მოქალაქემ, ჩვენთვის რა იქნება, ჩვენ სამწუხაროდ როგორც ქვეყანა ზიანდებით, ტრიან სანამ ესეთ ხელისუფლება გვყავს, ხო, ანუ თავისთავად ის რაც ხდება, რომ იზოლირებულია საქართველოს მთავრობა, ვინც არის, ეს საქართველოს პრობლემა. ის რომ მათ შორის ფინანსური დახმარების თვალსაზრისი შედეგები დადგება, ესეც ქვეყნის ზიანია, უფრო სწორად უნდა გავიგოთ. ამიტომ არის ეროვნული ამოცანა, რომ ხელისუფლება ჩამოაცილოთ ეს ივანიშვილის რეჟიმი ძალაუფლებას, რომ ქვეყანა მეტი ზიანი არ იყოს. ამ კონტექსტში, რა თქმა უნდა, ჩემი როგორც მოქალაქის, ასე ვთქვათ, არჩევანი ქვეყნის სანქციებს და თავრობის ტარგეტირებულ პერსონალურ სანქციებს შორის მეორე იქნებოდა ყველა შემთხვევაში. და ეს პროცესი განხილვის ამ საკითხის დაწყებულია თავისუფალ სამყაროში, გამრავლების ღამის შემდეგ ეს პირველად დაიძრა ეს თემა, ხოლო ეხლა უკვე აი ამ ძალადობის მთელი ტალღის შემდეგ და ღია დეკლარაციის შემდეგ თითქმის რომ ამ კურსიდან გადაუხევას აპირებს ივანიშვილის რეჟიმი. ღია, ჩემი აზრით, წლები ამას აკეთებს, მაგრამ უფრო ღია განაცხადა ეს დისკუსია შესული არის ახალ ფაზაში. მე ვერ გეტყვით, როდის დასრულდება, ვიმეორებ, თავისუფალ საქართველოს პრემიერ-მინისტრის არ მიიღება დაგეგმილი ვიზიტების შემდეგ ან უარის თქმა ახალ არჩეულ პრემიერ-მინისტრზე ბალტიისპირეთზე, რომ ლიტვის, ესტონეთის, ლატვიის მხრიდან. ეს არის ახალი ახალი საქართველოს უახლეს ისტორიაში არ მომხდარა. დიახ, უპრეცედენტო ფაქტია, ხო? და თანაც ასეთი ახლო მოკავშირეები ქვეყანას არ ყავს. არაფერი სასიხარო არ არის, მე ვიცი როგორ იყენებ ხოლმე ამას პროპაგანდა, ხო, მე ვიცი რომ ნახე რა უხარია, ეს რომ ცუდია. დიახ, ცუდია. ძან, ოღონდ სამწუხარო, ეს არის შედეგი, ეს არის ფასი, რასაც ვიხდით, როცა ესეთი ხელისუფლება ყავს, რომელიც ღია დაცხადებს, რომ პუტინის თურ ძალებთან ერთად მოქმედებს და ამის დემონსტრება საქმეს. ამიტომ ვერ ვეტყვი პროგნოზს, როდის იქნება, მე კიდე ერთხელ მინდა გავიმეორო. ჩვენ რომც რაღაც მომენტებში გვინდოდეს როგორც მოქალაქეებს ამ ქვეყნის უფრო მკვეთრი რეაქცია ხოლმე თავისუფალ სამყაროსგან. მთელი მუღამი და განსხვავება თავისუფალ სამყაროსა და პუტინის რუსეთს შორის ის
გახლავთ რომ არავინ არავის არაფერს არ აძალებს ან არ ემუქრება რომ ეხლა რაღაცა ძალა ვიძალადებთ ამა თუ იმ ფორმით ხო აქ ოპერაკია სხვა რაღაცაზე რომ ქართულმა ხალხმა უნდა გამოხატოს ნება კაფიოთ ეხლა ყველა манипуляციის და არალეგიტიმური მეთოდის მიუხედავად ეს უნდა ნათელი იყოს და ამ ნებას დაეყრდნობა ბუნებრივია თავისუფალი სამყარო თუ ნახავთ რომ იონშვილის რეჟიმი არ ეგუება იმას რომ ძალაუფლება უნდა დაკარგოს ქართული ხალხის ნების შედეგად ანუ ვადამდელი არჩევნების შედეგად ეს არის ჩვენ რაც ვნახავთ და ამ საკითხებზე და ბევრ დეტალზე სად რა საფრთხეებია და როგორი რეაგირება იქნება ჩვენგან ადგილზე და როდის მერით მხარდაჭერას ქართული ხალხის მიერ გამოხატული ნების აი ამაზე გქონდა ჩვენ საუბარი თქვენ აქ მეორჯერ ახსენეთ თვითონ მიშელის დოკუმენტი მიშელის დოკუმენტი ხო უბრალოდ ინსტრუმენტია ჩვენი აზრით ევროპის საქართველოს აზრით არა სულფასოვანი ბილადროდ თქვა ვეგაცების აზრით სულფასოვანი ამ ვითარება მას აჩვენა ყველას მიუხედავად განსხვავებული პოზიციებისა ამ დოკუმენტზე მე არ შემიცვლე ჩემი პოზიცია და თვლი რომ იმ მოვლენება როგორც განვითარდა დაადასტურა რომ არისო ეს დოკუმენტი კრისტან გამოსვლის დასაწყისი მაგრამ ყველა შემთხვევაში ამან აჩვენა ჩვენ შორის არსებული განსხვავებებს მიუხედავად იუანშვილის რეჟიმის დამოკიდებულება მათ მიერ აღვალდებულებთან მიმართებაში და რა თქმა უნდა ესეც არის ფაქტორი და ჯობია გვიან ვიდრე არასდროს თუ ან კიდევ უფრო გვიანო ყველა ჩვენ პარტნიორს ქვეყნის გარეთ რომელიც საქართველოს მხარდაჭერის გამო და მათი სტრატეგიული ხედვის გამო შანსს აძლევდა ამ რეჟიმს დღეს ვიურთ რომ კაფიო და დანახული რეალობა სამწუხაროდ იმის ფასზე რომ ყველა დიდი ზიანი მიიღო მაგრამ ეხლა მე ეს უნდა მოხდეს და ვიმეორებ ჩვენ უნდა ვაჩვენოთ მშვიდობიანად ძალა ქვეყნის შიგნით და თავისუფალი სამყარო ჩვენ გულში იყო ჩვენ შეიძლება გულისხმობ თელ ქართულ საზოგადოებას რა თქმა უნდა და ამიტომ იმ დეტალებს არ აქვს მე გარწმუნებ ხო ხო ასე უთიფრად მოიხსენ რომ ძალის დემონსტრება უნდა თუ აი როგორც გაგვივიდა ერთხელ ორჯერ როცა არასულფასოვანი დოკუმენტზე თქვით რომ აი ესე გვინდა ეხლა ვიტყვით რომ ამასაც ფეხებზე ვიგილებ უნდა დავამართოთ დიდ ქალაქებში და საკვანძო რაიონებში თბილისის გარეთაც და თქო თბილისის ჩათვლით და გარწმუნებ პროცენტსაც კი არ ექნება ისეთ გარკვეულ მნიშვნელობა როგორც საერთო სურა ხო აი რა ანგარიშით მოუგებ მოუწევთ და ვაიძულებთ ქართული საზოგადოება და საერთაშორისო წმეხით რომ იყოს ვადამდელი არჩევნები და შეგუნ მშვიდობიანად ძალოფრებს დათობას. ეს არის ჩვენი სტრატეგიული ამოცანა და რა თქმა უნდა ამის შემდეგ ქვეყნის შიხიდან გამოყვანის დაწყება. იმიტომ რომ ძალიან ბატონი რამე ახალ დოკუმენტზე ხომ არ არის საუბარი რომ შეიქმნას ახლა დაიწყოს ახალი კონსულტაციები და კრიზისის განმუხტვის რაღაც ახალი მექანიზმები რომ ჩაიქროს. მე არაფერი მსგავსი არ გამიგია და თუ კითხავ წინასთან მე სკეპტიკული ვიქნებოდი ნებისმიერ ამოცანას მიმართ. ერთხელ და ჩემთვის და ჩემთვის კი სოფლიოსთვის ასე გამორჩეულ მეოცავის პოლიტიკურ ფიგურას და ძალიან დიდ ფიგურას თავისუფლების ბრძოლაში კომუნიზმის და ფაშიზმის ბრძოლაში უისტონ ჩერჩილს არ მეგონი თუ არ მეშლება რა თქმა უნდა რომ რუსეთთან კავშირთან ხელმოწერილი დოკუმენტიო იმ ქაღალდის ფასიც არის რომელსაც აწერდნენ ხელსო შეიძლება რომ მეშლება ჩერჩილი არ მაგრამ მშლობა ასეთი მდგომარეობა გვაქვს იუანშვილის რეჟიმთან. მათ უნდა გადაიხადონ პოლიტიკური ფასი ქვეყნის შიგნით და ქვეყნის გარეთ. ქვეყნის გარეთ ამ ფასის გადახდა უკვე დაწყებულია სამამდე მივა ეს ბევრ ფაქტორზეა დამოკიდებული ქვეყნის შიგნით საზოგადოების განწყობა. ცნობილია, მაგრამ ეს უნდა აისახოს ახლა აქტიურობაში საზოგადოების არჩევნებზე და თუ საჭირო იქნება მშვიდობიან სამოქალაქო პროტესტში. და ეს რო აისახება, ეს კომბინაცია ამ ორი ფაქტორის მას აიძულებს რო ამ გვაკმაროს ის ზიანი ეს მავნებლობა რაც ამდენი ხანი უკვე ჩაიდინა ჩვენი ქვეყნის მიმართ და სწრაფად დაიწყოთ მე ამ ზიანის აღმოფხვრა. იმიტომ რომ ძალიან ბევრი რამე არის ამ საკაჩში თქვენ ახსენეთ ის ვითარება რაც შეიქმნა პირველ რიგში კოვიდის ზე ამ თავრობის კატასტროფული რეაქციის გამო და კრიმინალიზმის და ძალადობის გამო, მაგრამ მაინც კოვიდი ალბათ განსაზღვრული იყო რომ ესეთი ჩავარდა ვაქცინაციის თვალსაზრისით ну пирдапир диа пирдапир განაჩენია ხო პირველ რიგში რა თქმა უნდა ჩვენი მოქალაქეები სიცოცხლის და ჯანმრთელობის თვალსაზრისით ეგ პირველ რიგში რაც პირდაპირ პოლიტიკურ პასუხობა რეჟიმზეა რომელსაც ესე უტიფრა ფეხებზე დაიკიდა ხო და გვითხრა კიდევაც რომ წინადადებები მქონდა და არ მომეწონაო და არ შემისყიდა ვაქცინები აი ეს დამოკიდებულება ქონდა და ფული დახარჯეს საკუთარ თავის ქებაში და ოპორტუნების დემონიზებაში ყველა ამ რეჟიმის წარმომადგენლობა გახარიათ დაწებული ტიკარაძე და სამეულით და ღარიბაშვილით და ყველათი და ეხლა ამის დამატებითი ფასი რასაც ვიხედავთ რა თქმა უნდა არის ეკონომიკური ზიანი ტურიზმის და ეს იარმიყი რაც მივიღეთ ხო რომ საშიში ქვეყანა ვართ ამ თვალსაზრისი ძალობის და კრიმინალის თვალსაზრისი და ფილოსოფიის თვალსაზრისი დიახ და ბატონი გიგა
მინდა დიახ და მინდა მოვასწრო თქვენი რეაქცია მაინტერესებს ირმა ინაშვილის ინიციატივაზე საჯაროდ მიმართავთ რუსეთის პრეზიდენტს რათა კვლავ განმუხტოს დაძაბულობა დღეს ამ ვითარებაში როგორ გაიგეთ ეს მიმართვა და რას უნდა ნიშნავდეს ეს ყველაფერი იცით ირმა ინაშვილი ეს ჯგუფი რუსეთები არიან ნეტა ეგ იყოს პრობლემა თავრობაში ყავს ხალხი ვინც ამ სქემაში მონაწილეობს საკუთარი ძალაუფლების შენარჩუნებისთვის იონ შუზგულის ხო ამ ძალეთ აზრი ინაშვილი დამოუკიდებლად მოქმედებს თავრობის განფიქრავთ აი ეს განცხადება კონკრეტულად არ თვით იმანა ჯამში რო არ მოქმედება ყველა მიცით ხო პარლამენტში მოაქმედებს ხელოვნურად ხო გაცნობ უბრალოდ გაუუქმეს მე უბრალოდ კიცებულებას ვიცახე და ზედაპირზეა თორე ამის გარდა უამრავი სხვა კიცებულება ჩვენ ვიცით რომ არსებობს ხარი მონაცემები ფინანსურ კავშირებზე ხო მტრულ სახელმწიფოსთან ამ და სხვა ჯგუფებს მონაცემები არც დაინტერესებულა მე განაჩენს კი არ გამომაქვს არც დაინტერესებულა და რა თავარია ჩვენ ხო ნანახი ვაქრო გზავნილები განწყობილებები დაუშვებობა ძალადობისთვის თეთრი ამ სპექტრის ჯგუფების სადაც ინაშვილი ერთია ვასაძე მეორეა არტინფო თელი სოკოები ამოიზარდნენ ხო ერთ სულ და ერთ ხოც არია ჯამში და ის რო ახლა ინაშვილი არ ნებისმიერ ჯგუფი უფრო ღია პროპოტირულ განცხადებას აკეთებს ეგეც ცნობილი ხერხია უძახიან სტრატეგიული სიღრმის შექმნას რომ ამ ფონზე უფრო ზომიერი გამოჩნდეს ივანიშვილის რეჟიმის ხედვა. აი ნახე ისეთი ღია პროპოტირული ჯგუფები გვყავს და ნუ მე არის მთავრობა რომელიც იმავე სპექტრში არის შუაშია. ჩვენ შუაში მოძრაობთ ხო ამას იძახთ კიდევაც რა დაბალანსებულები ვართო და თავისუფლებას და დამოუკიდებლობას და პუტინის ჩაოფშორის დაბალანსება არ არსებობს. ან ამ გზაზე ხარ ან იმ გზაზე. ეს არის ჩვენი ისტორიული მისია. ამიტომ უნდა მოვხდეს და ეს არის ჩემი აზრით ყველა მოქალაქის და ჩემი პოლიტიკური გუნდის ევროპული საქართველოს ამოცანა. გასაგებია. დიდი მადლობა. გიგა ბოკერია იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი და ახლა საუბარს გავაგზავნებთ თინა ბოკუჩავასთან. ნაციონალური მოძრაობა იყო ერთ